საღამომშვიდობის უყურებთ დიეს სპეციალურ გამოშვებას დღის მთავარ თემებს კოლეგებთან ერთად მე ირმა ბუზიაშვილი გაგაცნობთ. Kori სამხედრო ჰოსპიტალში კორონავირუსით ორი ადამიანი გარდაიცვალა. Რეგიონის მასშტაბით კი დღეს COVID ინფიცირების 10 ახალი შემთხვევა დაფიქსირდა, მათ შორის ერთი მცირეწლოვანია. Გაზრდილია თვითიზოლაციაში გადასული პირების რაოდენობაც. Დისტანციური რეჟიმით აგრძელებს სასწავლო პროცესს გორის მესამე საჯარო სკოლა, სადაც COVID-19 სამ მოსწავლეს დაუდასტურდა. Goris municipality, coronavirus, გარდაცვალების პირველი შემთხვევა დადასტურდა. Გარდაცვლილია ორი პაციენტი, მათ შორის ერთი გორში მცხოვრები. 1962 წელს დაბადებული მამაკაცია, რომელსაც COVID-19-თან ერთად სხვა თანხლები და დაავადებები აღენიშნებოდა, ხოლო 70 წლამდე ქალი, როგორც შიდა ქართლის გუბერნატორის მოვალეობის შემსრულებელმა სიმონ გულიადანმა განაცხადა, ადგილობრივი არ არის. Ორივე გარდაცვლილი გორის სამხედრო ჰოსპიტალში მკურნალობდა. Მოგახსენებთ, გარდაცვალების შემთხვევა გვაქვს ერთი რეგიონის მაცხოვრებელი აღნიშნულ პირს, როგორც ინფიცირება, ასევე აღინიშნებოდა სხვადასხვა ტოფობა, გულისუკმარესობა, ინსულტი ჰქონდა გადატანილი, აქედან გამომდინარე მოხდა სამწუხაროდ გარდაცვალების ფაქტი დაგვიდგა. Აღნიშნული პირი გუშინვე კანონის შესაბამისად და სტანდარტების შესაბამისად იქნა გადაყვანილი საფლავზე და დაკრძალული იქნა გუშინვე. მეორე შემთხვევაზე ხო არ მოგთხოვთ? მეორე შემთხვევასთან დაკავშირებით არ არის ჩვენი რეგიონის მაცხოვრებელი, აქედან გამომდინარე შეგიძლიათ მიმართოთ შესაბამის უწყება, სადაც მოხდა ეს გარდაცვალების ფაქტი. Შიდა ქართლში დღეს კორონავირუსის 10 ახალი დადასტურებული შემთხვევა გამოვლინდა. Აქედან 5 რეგიონის მცხოვრებია, მათ შორის ერთი არასრულწლოვანია. Ის მესამე სკოლის მოსწავლეა და დღესვე აღნიშნულ საგანმანათლებლო დაწესებულებაში სადეზინფექციო სამუშაოები ჩატარდა და სკოლა სრულად გადავიდა ონლაინ სწავლების რეჟიმზე. დადასტურების შემთხვევის კონტაქტ ოჯახის დაუდასტურდა. Როგორც ჩანდა თქვა ცნობა COVID-19 ორივე კლასი უნდა გადასულიყო ამ ბავშვების თვითიზოლაციაში და ასევე თვითიზოლაცია უწევდა ამ ორ კლასში ყველა მასწავლებელს. გამომდინარე იქიდან, რომ მასწავლებელთა რაოდენობა მარტივი შესამჩნევად არ აღმოჩნდა სკოლისთვის, ბავშვების უსაფრთხოებიდან გამომდინარე, როგორც გადაწყვეტილება და სკოლა დღეიდან დისტანციურ რეჟიმშია გადასული ორი კვირის განმავლობაში. Სულ რამდენი ბავშვია და რამდენი მასწავლებელია თვითიზოლაციაში გადასული? 30 მოსწავლეა ერთ კლასშიც და 30 მოსწავლეა მეორე კლასშიც. მასწავლებელთა რაოდენობა ზუსტად არ ვიცი, 10-მდე მასწავლებელია, რომელიც უშუალოდ ამ კლასებში შედიოდა ამ ორ კლასში. Მუნიციპალიტეტში კორონავირუსის შემთხვევების რეკორდულად ზრდასთან ერთად მედიკოსები ისევ მოგვიწოდებენ, დავიცოთ COVID-19-ის პრევენციის მიზნით ჯანდაცვის სამინისტროს მიერ გაცემული რეკომენდაციები. ისინი იმ სიმპტომებსაც ასახელებენ, რომელთა არსებობის შემთხვევაშიც მოქალაქემ აუცილებლად უნდა მიმართოს სამედიცინო დაწესებულებას. Ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს სოციალურ დისტანციას, არა მარტო თვითიზოლაციას. Შეიძლება არ ვიყოთ თვითიზოლაციაში, მაგრამ ჩვენი შეგნება იმამდე უნდა დავიდეს, რომ მასობრივი თავშეღრის ადგილებიდან ვიზიტებისგან თავი შევიკავოთ მაქსიმალურად. Თუ არ არის აუცილებელი საჭიროება, არ უნდა ვიმოძრაოთ ბაზრობებზე, არ უნდა გავაკეთოთ ვიზიტები პარკებში და ასე შემდეგ. მაქსიმალურად უნდა შევეცადოთ. Თორე შედეგი დავინახეთ, რა მოგვიტანა ხალხმრავალმა რიტუალებმა, ხალხმრავალმა ქორწილებმა, ქელეხებმა, სადამდე მიგვიყვანა. Თუ ასე გაგრძელდა, ძალიან ცუდი სურათი იქნება. Პირველი სიმპტომები არის, რომ მაღალი ცხელება, დიარეა, რესპირატორული დაავადებები და ძირითადად ვისაც აქვს ქრონიკული დაავადებები, ეს სიმპტომატიკა მოდის მაგ დროს. Მაგრამ შეიძლება ვიცით ჩვენ, რომ უსიმპტომოთაც მიმდინარეობს ეს ყველაფერი და საერთოდ არ იყოს გამოხატული სიმპტომები. ეჭვი რასაც ქვია არის, რომ ქონდა კონტაქტი COVID დადასტურებულთან, ხომ? აი დაუდასტურდა და იყო დაუშვათ იმასთან შეხებაში. აუცილებლად უნდა მიმართოს ცხელების ზონას. ან დარეკოს თავის ცხელ ხაზე და ოჯახის ექიმი უკვე ეტყვის, როგორ და რანაირად მოიქცეს. ეს როცა სიცხე აქვს გამოხატული, უკვე ზარიც აღარ არის საჭირო, აუცილებლად უნდა მოვიდეს ცხელების ზონაში და იქ მოხდება მისი გატესტვა და შემდეგ მისი ან სიმპტომური მკურნალობა, ან გადამისამართება ტესტის პასუხის შემდეგ.
შიდა ქართლში კორონავირუსის ჯამში 75 შემთხვევაა დადასტურებული, აქედან 27 ბინაზე მკურნალობს, დანარჩენები კი COVID კლინიკებში არიან გადანაწილებული. Რეგიონის მასშტაბით 361 ადამიანი თვითიზოლაციაში რჩება. Twit izolacija. Ეს გახლავთ ის მთავარი რეკომენდაცია, რომელიც კორონავირუსით ინფიცირებულ ადამიანებთან კონტაქტში მყოფ პირებს ეძლევათ. Მაშინ, როდესაც ქვეყანაში ყოველდღურად COVID-19-ის ასობით შემთხვევა ფიქსირდება, მოქალაქეების პასუხისმგებლობა კიდევ უფრო იზრდება. Რა უნდა გავაკეთოთ twit izolacijაში მყოფმა პირებმა საკუთარი და გარშემო მყოფი ადამიანების ჯანმრთელობის დასაცავად და რას გვირჩევენ სპეციალისტები და როგორ მოქმედებს კანონი ურჩი მოქალაქეების წინააღმდეგ? Თემაზე ანა კოსტანაშვილი მუშაობდა. Უკვე მერვეთვია, რაც საქართველოში კორონავირუს ებრძვიან. Ქვეყანაში ბოლო პერიოდში COVID-19-ის ახალი დადასტურებული შემთხვევები რეკორდულად იზრდება და ასეულობით ახალი შემთხვევები ვლინდება. Იმისათვის, რომ ეპიდვითარება დასტაბილურდეს, აუცილებელი პირობაა ინფიცირებულთან ახალ კონტაქტში მყოფები და უყოვნებლივ გადადის თვითიზოლაციაში. Თუმცა ამას მოქალაქეების ნაწილი არ ითვალისწინებს, რადგან ამის შესახებ ინფორმაცია არ აქვთ. Თვითიზოლაციის საერთო სახში უნდა იყოს და არც არ გახვდე. Არც თომარი არ უნდა მიიღო, არც ნათესავი არავინ. Პირდაპირ ჩხუბობენ პოლიციასაც, გეჩხუბებენ თვითიზოლაციაში წასვლა არ უნდათ. Ატყუებები თომ იზოლაციაში და ქეიფებზე და სუფრებში დაიარებენ და მეზობლებში დაიარებენ. Ისეთ რამეებს ჩადეთ, თქვენ ვერც წარმოიდგენთ. ეცადო არ გამოხვიდე გარეთ, გიგიენა პირადში დაიცვა და რა ვიცი, მე ყველგან მაღაზია იქნება თუ სადმე გამოსასვლელი თუ ვაშთან მისვლა, ყოველთვის ეს პირბადითა და ხელთან დაბანილი და აი გარე თვითიზოლაცია. სახლში უნდა იჯდე და ასე იყო. Მე ძალიან გული მწყდება, რომ ხალხი ამას ვერ ხვდება და ვერ იგებს და თავის ჯანმრთელობას არ უმთხილდებიან. Თვითიზოლაციის წესებს განმარტავს გორის საზოგადოებრივი ჯანდაცვის ცენტრის ხელმძღვანელი. მარიამ გიუნაშვილი ამბობს, რომ აღნიშნული საოცილებლობა მას შემდეგ დგება, თუ მოქალაქე ინფიცირებულის ახლო კონტაქტია. ეპიდემიოლოგები ამბობენ, რომ თვითიზოლაციაში მყოფი პირები 12 დღის განმავლობაში უფლება აქვთ არაპირდაპირი კონტაქტით გადაეცეს საკვები, პირადი საჭიროების საგნები, ტანსაცმელი და საჭიროებისამებრ მედიკამენტები. Მას ეკრძალება იზოლაციის სივრცეში ვიზიტორების მიღება. Ასევე იზოლაციის პერიოდში პირი სარგებლობს განცალკევებული ჭურჭელით, პირსახოცით, საწოლით და ერთჯერადი ინვენტარით. Თვითიზოლაცია ამ პანდემიის დროს და ეს გლობალური პანდემიაა, თქვენც იცით, ყველაზე მნიშვნელოვანი არის თვითიზოლაცია ამ პერიოდში. Ანუ თვითიზოლაციაში ყოფნა ნიშნავს, რომ უნდა იყო მოწყვეტილი ყველასგან ფიზიკურად. Торе იქ შეიძლება სატელეფონო, დღეს ტექნოლოგიების ძავიდა, რომ სატელეფონო საუბარიც განახორციელო, შეიძლება Facebook-ითაც კონტაქტო გარშემო ყოფებისთვის. Არ უნდა იყოს ეს რაღაცა კატასტროფული პიროვნებისთვის. Არც თვითონ არ უნდა მიიღოს სტუმარი და ვიზიტორი და არც თვითონ არ უნდა იყოს გამოსული გარეთ. Ეს იქნება ყველაზე მნიშვნელოვანი ამ ეტაპისთვის ყველასთვის. Თვითიზოლაციის წესების დარღვევისთვის ქვეყანაში მოქმედებს მკაცრი კანონი და ასეთების არსებობის შემთხვევაში ისინი ჯარიმდებიან. Სანქციები კი ფიზიკური პირისთვის 3000, ხოლო იურიდიული პირისთვის 15000 ლარის ოდენობით არის განსაზღვრული. ხოლო პირის მიერ იმავე ქმედების განმეორებით ჩადენა იწვევს სისხლის სამართლის პასუხისმგებლობას, კერძოდ თავისუფლების აღკვეთას 3 წლამდე ვადით. ხოლო ამპუნქტებით გათვალისწინებული ქმედებისთვის იურიდიული პირი ისჯება ჯარიმით, საქმიანობის უფლების ჩამორთმევით ან ლიკვიდაციითა და ჯარიმით. Ჩვენ სხვადასხვა ორგანიზაციები ვამოწმებთ თვითიზოლაციაში მყოფ პირებს. აქ პოლიციაც არის ჩართული, საზოგადოებრივი ჯანდაცვაც არის ჩართული, ცხელი ხაზიც არის ჩართული. ყველანაირ რეკომენდაციას იღებენ ეს ადამიანები, რომლებიც თვითიზოლაციაში იმყოფებიან. Და მადლობა მათ, ვინც იცავს ზედმიწევნით. ხშირად ყოფილა შემთხვევები, რომ ჩვენ ჯერ კიდევ არ გვაქვს მითითება მიცემული და ადამიანები თვითონ გადადიან თვითიზოლაციაში. ამისთვის მათ დიდი მადლობა. Და ასეთ შემთხვევაში ვაფრთხილებთ პიროვნებას. Შემდეგ უკვე საქმის კურსში ვაყენებთ პოლიციასაც და ასეთ პიროვნებები უნდა დაჯარებთ.
ამიტომ ზემოთ აღნიშნული გათვალისწინებით ქვეყანაში ეპიდვითარების დასტაბილურების ხელშეწყობის მიზნით აუცილებელია ინფიცირებულთან კონტაქტები თვითიზოლაციაში გადავიდნენ და დაიცვან გარშემო მყოფები. გარდა ამისა, როგორც სპეციალისტები ამბობენ, აუცილებელია ყოველდღიურ ცხოვრებაში იმ რეკომენდაციების გათვალისწინება, რაც ჯანდაცვის სამინისტრომ შეიმუშავა. პირადი სტარება, პირადი ჰიგიენისა და დისტანციის დაცვა ყოველას ვალდებულებაა. Koris municipalitetshi samzrdelo protsessis ganakhlebis tarighma 3 dghit gadaitsia da 12 oktobris natslot mushaobas 15 oktobridan daiqeben khangzilvi pauzis shemdeg vidre patarebistvis saboshve bagebis kari isev gaigeba koronavirusis prevensiis miznit ak rigi samushaoebi chatarda. Chita chita nachala visho galobisha chendi galopatala dila chita bisha. Gorshi მცხოვრები მარიამი, დათა და გიორგი საბავშვო ბაღებში სწავლის განახლებას მოუთმენლად ელოდებიან. Პატარების მშობლები ამბობენ, რომ ბავშვები უკვე მოამზადეს და პირველი დღისთვის ლექსებიც ასწავლეს. ისინი იმედოვნებენ, რომ კორონავირუსის გამო ქვეყანაში შექმნილი მდგომარეობის მიუხედავად სწავლა ორშაბათს განახლდება. მაყოფილი ვარ, თვითონ შენობა ძალიან მოგვეწონა ჯერჯერობით. მასწავლებლებიც მოგვეწონა. ნახოთ შემდეგში რა იქნება. Ეხა დაბარებული ვიყავით, გაგვაცნეს ამ კორონავირუსის გამო დაკავშირებული რაც არის, როგორ უნდა მოვიქცეთ ბაღში, რა უნდა დავიცვათ წესები. Ზად არის ბავშვიც, ზად არის ბაღიც და ველოდებით როდის დაიწყება და მეტი გვაქვს რომ ყველაფერი იქნება კარგად. ბავშვების მისაღებად უკვე მზად არის გორის მუნიციპალიტეტის სკოლამდელი აღზრდის დაწესებულების ნაწილი. საბავშვო ბაღებში ამბობენ, რომ კორონავირუსის პრევენციის მიზნით გაცემული რეკომენდაციების მიხედვით შენობებში შესაბამისი სამუშაოები უკვე ჩაატარეს და იქ არსებული გარემო უსაფრთხოა. კორონავირუსთან დაკავშირებით ჩვენ ისედაც თითქმის ყველაფერს ვაკეთებდით, უბრალოდ დამატებითი მოხდა შემოტანა სააგენტოს მიერ. Sanitizerების, რომლებიც შესასვლელებში განთავსდება, რომ ყველა მომსვლელმა დეზინფექცია გაიკეთოს, გადანაწილდა ჯგუფები, რომელი კარებიდან უნდა შემოვიდნენ, რომ არ მოხდეს ბავშვების შეჯგუფება, დისტანციის დაცვის ყველაფრით მოხდა ელექტროთერმომეტრების შემოტანა, იმიტომ რომ ტემპერატურა უნდა გაუზომოთ როგორც მოსწავლეს ისე მშობელს. ჩვენ თითქმის ყველა რეგულაცია შევასრულეთ და ველოდებით. გონდა კრება ჩავატარით? Გავაცანით პირობები თუ როგორ უნდა მოიქცეთ ამ მდგომარეობაში პანდემიისგან გამომდინარე. ჩვენც გავეცანით რეგულაციებს, აუცილებლად გავათვალისწინებთ, მზადვართ სამუშაოს დაწყებისთვის. არ უნდა მოიყვანონ ბავშვის სიცხიანე, რომ არ უნდა ახველებდეს, ან სხვირი არ ქონდეს სველი, ეს უნდა მოიყვანოთ ესეთი ბავშვი. ასეც ჩვენ არ მივიღებთ. პერსონალიც მზად არის, ყველაფერი მზათა გვაქვს. Პატარებისა და საბავშვო ბაღების პერსონალის მოლოდინი არ გამართლდა, რადგან როგორც სკოლამდელი აღზრდის სააგენტოში ამბობენ, ორ შაბათს სააღმზრდელო პროცესი ბაღებში არ განახლდება. დაწესებულების ხელმძღვანელი სწავლის გადადების კონკრეტულ მიზეზს არ აკონკრეტებს და მიღებულ გადაწყვეტილებას ასე განმარტავს. გორის მუნიციპალიტეტში სწავლა ბაღებში განახლდება 15 ოქტომბერს. ამისთვის ყოველდღიურად და მზად ყოფნაში იქნებით, რა თქმა უნდა 15 ოქტომბრის. Ყველა ბაღი ვერ გაიხსნება, რადგანაც 7 ბაღი, 7 ბაღში მიმდინარეობს ინფრასტრუქტურული პროექტი, შესაბამისად ამ ბაღებში ვერ დაიხსნება. ბაღები არიან ქალაქში მესამე, მე-15, მე-9 ბაღი, მე-14 ბაღი და მე-19 ბაღი. სოფლებში ეს არის გარეჯვარი, ეს არის თვიავი და ეს არის არალეთის პირველი. შვიდთვიანი პაუზის შემდეგ სკოლამდელი აღზრდის დაწესებულებების გახსნა 1 ოქტომბერს იყო დაგეგმილი. COVID-19-ის გავრცელების გამო თარიღმა გადაიწია და სკოლამდელი აღზრდის დაწესებულებებში სააღმზრდელო პროცესის განახლება 12 ოქტომბერს დაიგეგმა. ახლა კი როცა ყოველდღიურად ვირუსით ასობით ადამიანი ინფიცირდება, ბაღების გახსნა შესაძლოა ისევ გადაიდოს. და დღის ხომ თავარი თემებით ეთერს თბილისის სტუდია განაგრძობს. მოგესალმებით, გიერთდებით თბილისის სტუდიით, მე გიგა აბულაძე ვარ. ცოტა ხნის წინ ცნობილი გახდა, რომ სადეზინფექციო სამუშაოების ჩატარების მიზნით თბილისი ცენტრალი 2 დღით დაიხურა. თბილისი ცენტრალის წარმომადგენლის თქმით, მათ ეს გადაწყვეტილება ტერიტორიაზე არსებული ოქროს ბირჟაზე კორონავირუსის დადასტურებული 6 შემთხვევის გამოვლენის შემდეგ მიიღეს.
Rauprow წყობს ხელს ვირუსის გავრცელებას ფეხბურთის სტადიონის ძელ სკამებზე ჩამომცნარი მაყურებელი თუ დიდ ეკრანებთან შეკრებილი ასობით გულშემატკივარი. ამ კითხვაზე საკოორდინაციო საბჭომ პასუხი საქართველო-ბელარუსის მატჩზე მაყურებელთა დასწრების აკრძალვით გასცა, იმის მიუხედავად, რომ თავად UEFA-მ მატჩზე გულშემატკივრის დასწრება დაუშვა. Სტადიონზე შესვლა აკრძალული გულშემატკივარი თამაშის დროს დინამო სტადიონთან შეიკრიბა და მატჩის მიმდინარეობას გარეთ დამონტაჟებულ ეკრანზე აკვირდებოდა. დამწრეთა შორის არ იყო დისტანცია დაცული და სხვა რეკომენდაციებიც გაუთვალისწინებელი დარჩა. საქართველოში მოქმედი COVID რეგულაციებით 200-ზე მეტი ადამიანის შეკრება გარდა პოლიტიკური ღონისძიებებისა აკრძალულია. ამ ნორმის ფარგლებში მოქმედებისთვის გუშინ სტადიონის გარეთ მატჩის ყურებისთვის ტექნიკური პირობებით უზრუნველყოფა პარტია გირჩმა ითავა. სიუჟეტის დასაწყისში დასმული კითხვით ჩვენ დაავადებათა კონტროლის ეროვნულ ცენტრს მივმართეთ, თუმცა იქ საკითხზე საუბარი არ ისურვეს. საქართველოს ნაკრებმა ერთა ლიგის გათამაშების ნახევარფინალში ბელარუსი ანგარიშით 1-0 დაამარცხა და ჩრდილოეთ მაკედონიასთან ევროპირველობისთვის ცეჯ გუბში მოსახვედრად ითამაშებს. ფინალში მოგების შემთხვევაში საქართველოს ნაკრები ისტორიაში პირველად ევროპის ჩემპიონატზე გავა. წარმატება უსურვოთ ჩვენს ნაკრებს. Როგორ ემზადებიან ბაღები გასახსნელად და როგორია მათთვის განკუთვნილი პროტოკოლი? ოთახები ყოველ 2 საათში განიავდება. რთულად რეცხვადი სათამაშოები აიკრძალება. ბავშვებისთვის საკანცელარიო ნივთები, ინდივიდუალური ჩანთები გამოიყოფა. თეთრეული კვირაში 2-ჯერ გაირეცხება. განმარტა თბილისის საბავშვო ბაღა ბაღების მართვის სააგენტოს ხელმძღვანელმა კახაბერ გვანცელაძემ. შეცვლილია ბავშვებისთვის ბაღში მიღებისა და გაყვანის წესებიც. Მშობლებს, როდესაც მოყავს ბავშვი ბაღში, ეზოში ხდება მარკირებები ან სტიკერები, სადაც განსაზრული არის თუ სამდე გათავსდეს და სამდე დადგეს თავად ბავშვთან ერთად. ამის შემდგომ უკვე გამოდის სამზდელი შენობიდან ეკიპირებული პირბადით, ხალათით და ხელთათმანით და ბავშვს გამოართევს მშობელს. ამის შემდგომ ტარდება თერმოსკრინინგი ბავშვს და შეყავს შენობაში, სადაც გაცხრავად, სადაც დახვდება უკვე საბავშვო ოთახში ამზდელის თანაშემწე, ანუ მეორე თანამშრომელი და იტოვებს ბავშვს. ანალოგიური არის გაყვანის წესი. ყველა მშობელმა წინასწარ უნდა იცოდეს ბავშვის მიყვანისა და გააყვანის დროც. ბაღა ბაღების მართვის სააგენტოს ხელმძღვანელმა აღნიშნა, რომ თბილისში 183 საჯარო ბაღი ფუნქციონირებს. შრომის ინსპექციამ სამისთვის შუალედური რეკომენდაციები გასცა და 12 ოქტომბერს ყველა მათგანის გახსნა იგეგმება, თუმცა მთავრობის ეს გადაწყვეტილება არ ეხება ქუთაისს, სადაც დღის ბოლოს გაირკვა, რომ ბაღების ამოქმედება კიდევ ერთი კვირით გადავადდა. ქუთაისის ბაღა ბაღების გაერთიანების უფროსის განმარტებით მიზეზი ზოგიერთ ბაღში სარემონტო სამუშაოები, ზოგში კი თანამშრომლებისთვის დადასტურებული კორონავირუსი გახდა. საბრალოდოს ერთი კვირით გადავდესთან მე დავაკვირდებით ამასობაში სიტუაციაზე. დიახ, ეს შეფერების გამო გადაიქო. დიახ, ეს სავარაუდო ინფორმაცია თუ უკვე არის დამტკიცებული, რომ შემდეგი კვირა ვერ იქნება სწავლა? ხო, კი, არა, ეგრეა. ბაღები 12 ოქტომბრიდან ფუნქციონირებას არ იწყებენ აჭარაშიც. ოფიციალური მონაცემებით საქართველოში ბოლო 24 საათში კორონავირუსის 527 ახალი შემთხვევა დადასტურდა. ბოლო დღეების ტენდენციით COVID-19-ის შემთხვევების რაოდენობა იკლებს აჭარაში, თუმცა ზრდადი რიცხვით ხასიათდება თბილისი. სტოპ-გოუჯის მონაცემებით ოქტომბრის თვეში იზრდება კორონავირუსით გარდაცვლილთა რიცხვიც. ქვეყანაში არსებულ ეპიდემიოლოგიურ მდგომარეობას უარყოფითად აფასებს სტრატეგია აღმაშენებელი და პანდემიის უკეთ სამართავად საკოორდინაციო საბჭოსთან ერთად ინტერპარტიული ჯგუფის შექმნის ინიციატივით გამოდის. შეიქმნა ინტერპარტიული ჯგუფი, რომელშიც შევლენ ოპოზიციური პარტიის წარმომადგენლები, დელეგირებული პირები, რომ ჩაერთონ აი ამ პროცესების მართვაში, რომ რეალური სურათი დავინახოთ და გაიზარდოს ნდობა, გნებავთ სტატისტიკასთან მიმართებაში, გნებავთ იმ პროცესებთან მიმართებაში, როგორ მართავს საერთოდ მთავრობა და ჯანდაცვის სამინისტრო ამ პროცესებს და ბევრ კითხვას გაეცეს პასუხი და ბევრ საკითხს აეხადოს ფარდა, ასე ვთქვათ. ეს ერთის მხრივ გააზრდის ნდობას, მეორეს მხრივ კი რა თქმა უნდა ჩვენ მზათვართ ასევე გადავინაწილოთ პასუხისგებლობა. ინიციატივაზე მთავრობის პოზიციის გასაგებად მათ პრესსამსახურს დაუკავშირდით, სადაც გვითხრეს, რომ პოზიციის არსებობის შემთხვევაში აუცილებლად დაგვიკავშირდებოდნენ. უკუკავშირის არარსებობის შემთხვევაში გვირჩიეს დაგვეწერა ის, რაც გვქნებავდა.
საზოგადოებრივი ტრანსპორტი განაშენიანების გეგმა და ველობილიკები. რა კავშირი აქვს ამ საკითხებს პანდემიასთან და რატომ აფინანსებენ ევროპის ქვეყნები მილიარდზე მეტი ევროთი ველო ინფრასტრუქტურის მოწყობას? დეტალებზე ანა არევაძის რეპორტაჟში შევიტყობთ. ავტომობილებიდან ველობილიკებზე, ალტერნატიულ ტრანსპორტზე მორგებული მარშრუტები და მოქალაქეზე ორიენტირებული ქალაქდაგეგმარება. COVID-19-ის პანდემიამ ქალაქებსა და მუნიციპალურ სამსახურებს ახალი გამოწვევები შეუქმნა. CEE Bankwatch Network-მა მწვანე ქალაქების შესახებ ახალი ინფორმაცია გამოაქვეყნა. ხელახლა უნდა დაიგეგმოს გადაადგილების მარშრუტები, წყლის მომარაგება, სანიტარული და სხვა სერვისები, მაგალითად ფიზიკური დისტანციის გათვალისწინებით. კითხულობთ ერთ-ერთ ინფოგრაფიკაზე. პანდემია უკეთეს ინფრასტრუქტურისა და სერვისების მშენებლობის საშუალება შეიძლება იყოს. ამის მისაღწევად კი ქალაქების მართველებმა უნდა მოусმინონ მოქალაქეებს, რა სჭირდებათ და როგორი მომავალი სურთ. პანდემია გარემოსდაცვითი კუთხით გამოწვევა აღმოჩნდა და დიდი თვალხილული შედეგები მოიტანა, გვეუბნება ორგანიზაცია მწვანე ალტერნატივას დამფუძნებელი. რაც უფრო დაბინძურებულ ჰაერში ცხოვრობს ადამიანი, მით უფრო ცუდად გადააქვს მას COVID ინფექცია. ერთ-ერთი მთავარი პრევენცია ეს არის ჰიგიენა. და ჰიგიენა იქ სადაც არ არის სუფთა წყალზე ხელმისაწვდომობა საკმაოდ რთულია და ეს ახასიათებს პრაქტიკულად საქართველოს. და მესამე მომენტი, რაც ასევე მნიშვნელოვანია, ეს არის ნარჩენების მართვა, იმიტომ რომ ნარჩენები ერთი მხრივ ასევე წარმოქმნის საკმაოდ დიდ საფრთხეს სხვადასხვა დაავადებების გავრცელებისთვის. იმისათვის, რომ ტრანსპორტში ბევრი ადამიანის ერთად თავშეყრა არ მოხდეს, აუცილებელია ქალაქში გადაადგილების სხვა საშუალებების პოპულარიზაცია. ველო ინფრასტრუქტურის განვითარება უნდა იყოს პრიორიტეტი, ამბობს პარტნიორობა საგზაო უსაფრთხოებისთვის დამფუძნებელი გელა კვაშილავა. ყველა ქალაქში, სადაც ურბანული ზონაა, უკვე აქტიური გახდა აქტიური მობილობა, ანუ ფეხით, ველოსიპედით, სკუტერით გადაადგილება. სხვა შემთხვევაში ჩვენ უფრო მეტ უარყოფით შედეგს მივიღებ ჯანმრთელობის კუთხით. ეს იქნება უფრო მეტი დანახარჯი მკურნალობაზე, ეს იქნება უფრო მეტი, რა ქვია, ჰაერის დაბინძურება. თბილისში ველობილიკების მოწყობა 10 ძირითად დერეფანზე იგეგმება, რომელიც ყველა დიდ გამზირსა და ქუჩას მოიცავს. გვიმართავს თბილისის მერის მოადგილე მაია ბითაძე. თუმცა არ აკონკრეტებს ზუსტად როდის დასრულდება ველობილიკების მოწყობის პროექტი და რა თანხა დაიხარჯება. სულ რაღაც რამოდენიმე წელიწადში თბილისში ჰაერის ხარისხი საგრძნობლად გაგვიუმჯობესდეს, ხოლო გადაადგილება თბილისში იყოს მარტივი, ადამიანი ერთი წერტილიდან მეორე წერტილზე დროულად მივიდეს და საცობები დავიყვანოთ მინიმუმამდე. სხვანაირად ჩვენ ქალაქში გადაადგილება რამოდენიმე წელიწადში შეუძლებელი იქნებოდა. ევროპაში პანდემიამ ველოსიპედების რევოლუცია წაახალისა. ევროპის ქალაქებში პანდემიის დაწყებიდან დღემდე 1 მილიარდ ევროზე მეტი დაიხარჯა ველობილიკების და მასთან დაკავშირებული ინფრასტრუქტურის მოწყობაზე. ევროპის ველოსიპედისტთა ფედერაციის ხელმძღვანელის თქმით, პანდემიიდან გამარჯვებული ველომოყვარულები გამოვიდნენ. სიტუაციამ გვიჩვენა, თუ რამდენად მნიშვნელოვანია ქალაქდაგეგმარების საკითხში ველოსიპედით გადაადგილების სქემის შემუშავება. უცხოეთი სიახლეები მოკლედ. მადრიდის უმაღლესმა სასამართლომ ესპანეთის ჯანდაცვის მინისტრის გადაწყვეტილება კორონავირუსის გავრცელების თავიდან ასაცილებლად დედაქალაქის საკარანტინო დახურვის შესახებ გაუქმა. ინფორმაციას ელ პაის ავრცელებს. სასამართლოს გარმარტებით ჯანდაცვის სამინისტროს გადაწყვეტილებით ირღვევა ადამიანის ძირითადი უფლებები და თავისუფლებები. დაწესებული შეზღუდვების დამრღვევთა დაჯარიმება არ შეიძლება სასამართლოს თანხმობის გარეშე. პერიმეტრის დახურვის გარდა შეზღუდვები, რომელიც სასამართლომ გაუქმა, მოიცავს სიჩქარის შეზღუდვას და სამუშაო საათების ცვლილებასაც. მას შემდეგ, რაც საფრანგეთის მთავრობამ კორონავირუსის გავრცელების მაღალი მაჩვენებლის გამო შეზღუდვები გაამკაცრა, ქვეყნის დამატებით 4 ქალაქში ბარები იზოლებით დაიხურება. შაბათიდან ქალაქები ლილე, ლიონი, გრენობლი და სენტ-ეიტენი მაქსიმალურ განგაშის ზონებად ცხადდებიან. მსგავსი ღონისძიებები უკვე განხორციელდა პარიზსა და მარსელში. აღსანიშნავია, რომ 5 შაბათს ქვეყანაში COVID-19-ის 18,000-ზე მეტი ახალი დადებითი შემთხვევა დაფიქსირდა. ამით თბილისის სტუდია დასრულდა. ნახვამდის.
შიდა ქართლში ვაშლის კრეფის სეზონი დაიწყო. ფერმერები ვარაუდობენ, რომ მოსავლის დაბინავებას ზამთრის სეზონის დადგომამდე მოასწრებენ. Მათი პროგრამის იმედი აქვთ, რომლის ფარგლებშიც არასტანდარტული ვაშლის ჩაბარების ფასის სუბსიდირება სახელმწიფომ საკუთარ თავზე აიღო. როგორ მიმდინარეობს სახელმწიფო პროგრამა გორში, თემაზე მაკა კოჭელამაზაშვილი მუშაობდა. Ketino Karelishuma, Vashlis Krepis sezoni, Ambakhshi Goldenis Jishit Gaxna. Ambobs rom mogvianebit Kekhura Vashli datqveba da momdevno ori tvis ganmalobashi mosavlis dabinavebasa da chabarebaze unda izronos. Mas shemdeg rats koronavirusis pandemiis gamo kveqanashi shekmnili ekonomikuri krizisis dasatslebat, antikrizisuli gegmis farglebshi arastandartuli Vashlis chabarebis pasis subsidireba sakhmtsipom sakutar tavze aigo, Karelishvilebis ojakhi tvlis rom fermerebs shroma metnaklebat daupastat. Ვაშლის მოვლა ძალიან ძვირია. ძვირი ჯდება, იმდენს ვერ ვიღებთ რაც ჯდება. Რამდენჯერ შეჭამლება ბაღი. Და მაინც ჭიანი ურევია ისევ. Მიცვალებით და რა ვიცი, მაინც არა უშავს ახლა მაგ 21-ს. ორი ლარი რო იყოს ახლა იაშიკი, უფრო ცუდი იქნებოდა. ამდენი ნაკარია. წინა წლებთან მოსავალიც არ იყო და გინდა Samozřejmě, teď jsem byl jako malý čárka, mohu jít do dálky. Já jsem ideální, jsem se volil, že čabary bát, a rauša ora. Kargia. Uzavolil jsem si malý čára ušava. Ara standard olivašli spasí სახელმწიფოს მხრიდან subsidireba მომგებიანი აღმოჩნდა საწარმოებისთვისაც. Რადგან ფერმერებისათვის წინაწლებთან შედარებით მაღალი ფასის გადახდა უწევთ, ვაშლის ჩაბარების მსურველი გაცილებით მეტია. კომპანია გულას დირექტორი ვანო გოგლიძე ამბობს, რომ subsidirების ფარგლებში უკვე ერთი თვეა საწარმო შეუფერხებლად იბარებს მოსავალს გლეხებისაგან და საერთო ჯამში 6000 ტონაზე მეტი ვაშლის გადამუშავება მოხდა. დაახლოებით გადამუშავებულია 13000 ტონა ვაშლი. Ახლიდან ჩვენ კომპანიას გადამუშავებული აქვს 6000-6500 ტონა ვაშლი. Პროცესი მიდის ნორმალურ რეჟიმში. არ არის დიდი რიგები, ეთყობა რომ შემოდის ვაშლი და გადის ესევე გადამუშავებაზე. მოსახლეობაც კმაყოფილია, თავის დროზე იღებენ თანხას პირდაპირ 22000-ით ის ფასია, რაც მისცა გლეხებს საშუალება, რომ აქტიურად მოაგროვონ ვაშლი და ჩამოიტანონ. ამიტომ წარმოებაც მუშაობს და ას გლეხებს აქვს დიდი პრობლემები ას ჩაბარებაზე, ას თანხის აღებაზე. Იმისათვის, რომ სახელმწიფოს მხრიდან ვაშლის გადამამუშავებელი საწარმოებისათვის ნედლეულის ფასის სუბსიდირების პროცესი შეუფერხებლად წარიმართოს, გორში უკვე ერთი თვეა შექმნილია სპეციალური საკოორდინაციო შტაბი. ჩვენთან საუბარში შტაბის წარმომადგენელი აღნიშნავს, რომ ამ დროისათვის საერთო ჯამში პროგრამის ფარგლებში 13000 ტონამდე ნედლეულია ჩაბარებული. Штабის ფუნქციონირება და პროგრამა ჩაირთო სექტემბრის დასაწყისში. სექტემბრის დასაწყისიდან გაიხსნა საწარმოები, რომლებმაც შეუფერხებლად დღევანდელ დღემდე მიიღეს 130000 კილომდე ვაშლი. დღევანდელ დღე შტაბი ფუნქციონირებს თავის თანამშრომლებით, რომ პრობლემა არ შეექმნას საწარმოების ფუნქციონირებისთვის. საწარმოში მიღებული ვაშლი და თანდევი დოკუმენტაცია მუშავდება შტაბში, შემდგომ ეგზავნება სოფლის მეურნეობის სააგენტოს, რის საფუძველზეც საწარმოებს ერიცხებათ სუბსიდია. არასტანდარტული ვაშლის სუბსიდირების პროგრამის თანახმად სახელმწიფო კომპანიებს 1 დეკემბრამდე 10 საუნაზღაურებს 1 კილოგრამ ნედლეულზე იმ შემთხვევაში, თუ ისინი ფერმერებისაგან მოსავალს მინიმუმ 22 თეთრად ჩაიბარებენ. Როგორ მუშაობს გორში არსებული ხილის გადამამუშავებელი საწარმოები და საკოორდინაციო შტაბი, ასევე რა რაოდენობის ვაშლის ჩაბარება შეძლეს ფერმერებმა ამ და სხვა საინტერესო თემებზე სასაუბროთ შოთიკო სადაღაშვილის სტუმართან ერთად შემოგვიერთდება. Ჩვენ დღევანდელი გადაცემის სტუმარია ლაშა შალამბერიძე, ვაშლის რეალიზაციის საკოორდინაციო საბჭოს ხელმძღვანელი და გადადივარ სწორედ ახლა მასთან საღამოშვიდობის ბატონო ლაშა, მადლობა რომ იღებთ გადაცემაში მონაწილეობას. Батоно Лаша, თავდაპირველად მინდა გკითხოთ თქვენი შტაბის შესახებ. Რატომ გახდა აღნიშნული შექმნის საჭიროება, რატომ დადგა უბრალოდ და რამდენი ხანია რაც ფუნქციონირებს ვაშლის რეალიზაციის საკოორდინაციო შტაბი? Сиамонобит, но კიდევ ერთხელ უნდა აღვნიშნო, რომ ამ პანდემიის პერიოდში ძალიან მნიშვნელოვანი იყო ის, რომ ფერმერებს შესაძლებლობა ჰქონდათ, რომ თავიანთი მოსავლის აღების დროს არ ქონოდათ პრობლემა და ესე ვთქვათ, რეალიზაციასთან დაკავშირებით, მინდა გითხრათ, რომ სოფლიოში
ძალიან დიდი მოსავალია ვაშლის და მეტმეტეს ამ პანდემიის პერიოდში საჭირო და ფერმერების გვერდში დგომა. რის შემდეგაც სახელმწიფო მიიღო გადაწყვეტილება, რომ დაესუბსიდირებინა 10 თეთრით 1 კილოგრამზე ვაშლის არასტანდარტული ვაშლის 1 კილოგრამზე 10 თეთრით. მე მარტივად რომ ვითხრათ, ეს არის საწარმო, რომელიც იმბარებს არასტანდარტულ ვაშლს და ჭირდება გადამუშავებისთვის. თუ ის გადაუხდეს ფერმერს 22 თეთრს, ჩვენ 52 თეთრიდან აბის მუშაობის შესახებ რო გვითხრათ, ანუ როდის შეიქმნა ეს штаბი, რამდენი ხანია რაც ფუნქციონირებს და აი როგორ არის გადანაწილებული, რას აკეთებთ? ჯერ ამ ეტაპზე ამაზე ვისაუბრებთ. შეამოვლებით, მარტვის ცენტრი ეს იყო штаბი შეიქმნა 7 სექტემბერს, როდესაც დაიწყო ვაშლის ჩამარება. ჩვენი წარმომადგენლები, განთავსებულები არიან საწარმოებში და მინდა გითხრათ, რომ ამ ეტაპისთვის 13 საწარმოა ჩართული ამ პროექტში, 9 შიდა ქალში დანარჩენი კახეთში. მნიშვნელოვანია, რომ ამ შტაბში, ამ საწარმოებში წარმოადგენლები არიან ჩვენი თანამშრომლები, ექსტენსიის თანამშრომლები, რომლებიც საწარმოს წარმოადგენელთან ერთად ადგილზევე იბარებენ ვაშლს. ჩვენი ძირითადი ფუნქცია, რომ მაქსიმალურად მოხდეს ყველა ფერმერის უზრუნველყოფა, რიგების კონტროლი და მაქსიმალურად მიიღოს ფერმერებმა ეს სუბსიდირებული თანხა, როდესაც საწარმო გადაუხდეს და მნიშვნელოვანია, რომ ჩვენ კოორდინაციას უკეთებთ ფერმერსა და საწარმოებს შორის. ფაქტურად ვაკონტროლებთ ყველა ვაშლის შემოტანას საწარმოებში და ასევე ვაკონტროლებთ, რომ საწარმომ დროულად გადაუხადოს 22 თეთრი, მინიმუმ 22 თეთრი ფერმერებს, ჩვენ ფერმერებს. კი ბატონო, რამდენი თანამშრომელი არის დაასაქმებული უშუალოდ ამ მიმართულებაზე, რამდენი ადამიანი არის სამშტაბში და საიდან არიან ჩართულები ძირითადად ისინი? სოფლის მეურნეობის სამინისტროს წარმომადგენლები არიან? ესენი არიან დარბაზდაცვის და სოფლის მეურნეობის სამინისტროს რეგიონალური დეპარტამენტის თანამშრომლები, რომელიც თქვენ იცით, რომ სამინისტროს განსაზღვრა და სამ რეგიონთან, ასე ვთქვათ, რეგიონთან ურთიერთობის დეპარტამენტს ჰყავს ყველა მუნიციპალიტეტში წარმომადგენელი და მნიშვნელოვანია, რომ სოფლის განვითარების სააგენტოში შედის ეს დეპარტამენტი და ფაქტიურად ჩვენ მობილიზებას უკეთებს ამ თანამშრომლებს, 2-2 ადამიანი არის თითო საწარმოში, ერთი ზის პროგრამა უზრუნველყოფაზე, მეორე კიდე სასწორზე, სადაც ფერმერთან ერთად, საწარმოს წარმომადგენელთან ერთად აკონტროლებენ, ასე ვქოთ, წონას და თანხის გაცემას. კი ბატონო, როგორც ვიცით, ვაშლის მოსავალი დიდია და ამისთვის ბუნებრივია საჭიროა, რომ ის დასაბინავებელი არ დარჩეს. როგორ ხდება დღესდღეობით არასტანდარტული ვაშლის რეალიზაცია და რა არის 1 კილოგრამის ფასი, რომელსაც საწარმო იხდის? აი, ნახეთ, რომელსაც საწარმო იხდის, უშუალოდ ამაზე მოვისაუბროთ. ჯერ პირველში მინდა გავაკეთო, არასტანდარტული ვაშლი ეს არის ნახლარი ვაშლი, რომელიც არ დალიდება, ესე ვთქვა, ნახლებზე და არ იხდება სასურსათო სახით. მნიშვნელოვანია, რომ გამდინარე იქიდან, რომ საკმაოდ დიდი არის მოსავალი და მე მინდა ცალსახადა ვუშვა, საერთოდ სტანდარტული ვაშლის ექსპორტი წელს გაზრდილია 400%-ით და ეს ძალიან მახარებს მეც და არამარტო ფერმერებსაც. ძალიან მარტივი პროცედურებია, როდესაც ფერმერი საქართველოშია საუბარი, ხო? ია 400%-ით გაზრდილია ექსპორტი ვაშლის, სასურსათო ვაშლის ექსპორტი. დაუბრუნდები არასტანდარტულ ვაშლს, ეს არასტანდარტული ვაშლი, მაგალითად, ფერმერი მოვა საწარმოში, მოიტანა 10 კილოგრამი არასტანდარტული ვაშლი, აიწონება, 10 გამოდება 22 თეთრზე და ამდენს აუნაზღაურებს საწარმო. ის შემდეგაც საწარმო წარმოადგენს საბუთებს ამ გადახდები თანხის და ჩვენ უნაზღაურებთ თითო კილოგრამზე 10 თეთრს. კი ბატონო, უშუალოდში და ქართლში ხომ არ გაქვთ ინფორმაცია დაახლოებით რამდენად არის გაზრდილი ვაშლის, ასე ვთქვათ, მოსავალი? ძალიან ცუდი ხარის ტექნიკურად არის ბოდიშით, ბატონო ლაშა, ტექნიკურად არის რაღაც ხარვეზე აშკარა, ძალიან ცუდად ჩანს თქვენი გამოსახულება ეკრანზე. განვაგრძოთ საუბარი. მე შემიძლია გითხრათ, რომ დღესდღეობით გადამუშავებულია და საწარმოების მიერ მიღებულია 13000 ტონაზე მეტი, ესე ვთქვათ, არასტანდარტული ვაშლი
და ძალიან მნიშვნელოვანია რომ პირდაპირ ციფრებზე რო ვთქვა თუ რამდენი თანხა შევიდა ჩვენ ფერმერებთან ეს არის დაახლოებით 3 მილიონ ლარზე მეტი ამ ეტაპისთვის. ძირითადი მოსავლენობა ჩვენ მოდებით 40000 ტონას არასტანდარტული ვაშლის ბუნებრივია გაგრძელდება სადამ საჭიროა ნუ დეკემბრამდე მინიმუმ გაგრძელდება რომ ყველა ფერმერმა შეძლოს და ჩააბაროს არასტანდარტული ვაშლის საწარმოებში. დღესდღეობით შიდა ქალაქში ჩართულია როგორც გითხარით 8 საწარმო, მაგრამ დაემატება ყველა საწარმოს, ვინც რაევის რეგულაციებს ეგეთწოდებულ რეგულაციებს და დაკმაყოფილებს დარომის განკარგულებას, შეუძლია მიიღოს მონაწილეობა ამ პროცესში. დიახ. კი ბატონო, გასაგებია. წინა წლის ნოსტალგიას შეეხება დაახლოებით რამდენით არის გაზრდილი ჩვენს რეგიონში ეს შეიძლება გითხარით, უბრალოდ ვერ გავიგე. იცით რა არის, საერთოდ მარტოში და რეგიონში მთლიანად სოფლიოში გაზრდილია და გამომდინარე იქიდან, რომ ჩვენ დაგვეჭირა ფასი და ასევე დახმარებოდით ფერმერებს ამ პანდემიის დროს, მნიშვნელოვანი იყო სახელმწიფოს გადაწყვეტილება, რომ დახმარებოდა ფერმერებს, რათა მიიღოთ მათთვის მისაღებ თანხაში არასტანდარტული ვაშლის ფასი და 22 თეთრი ამ შემთხვევაში არის ნორმალური ფასი, კარგი ფასი, რომელიც ყოფილია როგორც ფერმერი და რა თქმა უნდა ყოფილია საწარმოები, იმიტომ რომ ჩვენ მათ ათეთს უსუბსიდირებთ. აქვე მიდამოშნა რომ საწარმოები ამას ამუშავებენ როგორც კონცენტრატს ვაშლის და შემდეგ ეს კონცენტრატი გადის ექსპორტში. ექსპორტზე უკვე სხვადასხვა ქვეყანაში. წეღა თქვენ დასაწყისში ახსენეთ რომ სახელმწიფო სუბსიდირების სახით ნუ ეხმარება 10 თეთრით ასე რომ ვთქვათ ამაზე მინდა ვისაუბროთ როგორ ნაწილდება ეს თანხა ვინ იღებს სახელმწიფოს მიერ გაცემულ დახმარებას და ეს როგორ აისახება იმ ოჯახებზე რომლებიც არასტანდარტულ ვაშლს აპარებენ სოფლებში დავშოთ კერძო პირებს ჩვენ ვიცით მუნიციპალიტეტის სოფლებიდან რომ ერთი ტომარა მეორადი ვაშლის ღირებულება 4 ლარი და 50 თეთრი ღირს. 4 ლარი და 50 თეთრი არის ჩაბარების ფასი ჩვენ საწარმოში, მედისმიერ საწარმოში, რომელიც რეგისტრირდება, უნდა გადაუხადოს 22 თეთრი ფერმერს. ეს არის მოთხოვნა, მინიმუმ 22 თეთრი უნდა გადაუხადოს ფერმერს საწარმო. თუ ფერმერი გადაუხდის 22 თეთრს, ამ 22 თეთრიდან ჩვენ საწარმოს უსუბსიდირებთ 10 თეთრს. ანუ ფაქტურად საწარმო იხდის 12 თეთრს თავის ჯიბიდან და სახელმწიფო ეხმარება, რომ ფერმერისთვის მისაღებ ფასში 22 თეთრში მიიღოს უშუალოდ სუბსიდია. მინდა აღნიშნო, რომ ამ შიდა ქართში ძალიან აქტიურად მიმდინარეობს ვაშლის ჩაბარება. ძალიან მოხალულია, რომ პრობლემის გარეშე მიმდინარეობს ვაშლის ჩაბარება ყველა საწარმოში. ჩვენ გვქონდა აქტიური კომუნიკაცია ფერმერებთან, თუ როგორ მოხდებოდა რიგების დაცვა და მინდა აღნიშნო, რომ შეფერხების გარეშე ყველა საწარმოში, როგორც ჩართულია შიდა ქართში, აქტიურად აგრძელებს ვაშლის მიღებას. და ბუნებრივია, რა თქმა უნდა, ფერმერიც ყოფილია და საწარმოებიც გამომდინარე იქიდან, რომ მოთხოვნა ვაშლზე იზრდება საწარმოების მხრიდან. რამდენი საწარმო შეუძლია მიიღოს ეს მარაგი, ასე რომ ვთქვათ, ვაშლის? ოდიშით უკაცრავად. რამდენი ჩააბარონ ვაშლი? ნებისმიერი საწარმო რომელსაც შეუძლია გადაამუშავოს ხილი ამ შემთხვევაში ვაშლი შეუძლია მიიღოს მონაწილეობა ამ პროგრამაში. ან ეხლა მუშაობს 9 საწარმო, მაგრამ დაემატება კიდევ ერთი, ანუ 10 საწარმო იქნება შიდა ქართლში. მოსწორეთ არი ამჟამად. თუ ვინმეს კიდე მოუნდება და სულს გამოთქვას, რომ გადაამუშავოს არასტანდარტული ვაშლი, სახელმწიფო მზად არის დაუდგეს გოჩი და დაეხმაროს ესე ვთქვა, რომ უზრუნველყოს ვაშლის მიღება. აი ამ 1000 საწარმოს იხსნება თუ ანუ არ იყო ჩართული უბრალოდ ამ პროგრამაში და ახლა ერთვება? ეს საწარმოები მე როგორც გავიგე თქვენი კითხვა, არის ძველი საწარმოები, არის ახალი საწარმოები. 1000 საწარმოს საუბარი, რომელიც შეძლებს მიიღოს ვაშლი. ანუ ამჟამად არის 9 და 1000 მიიღებს, ასე გითხარით, ხო? და ნებისმიერ საწარმო შეუძლია მიიღოს ვაშლი, რომელიც აკმაყოფილებს თავრობის განკარგულებას. დიახ.
კი ბატონო, გასაგებია, რამდენად აუდის, ასე რომ ვთქვათ, რამდენად დიდი არის აი ამ ვაშლის მარაგი? წერა თქვით, რომ საკმაოდ დიდი მოსავალი არის წელთან შედარებით. რამდენად აუდის აი ეს, ასე ვთქვათ, საწარმოები ვაშლის მიღებას? და ხომ არ არის რაიმე ტიპის შეფერხებები? ანუ მინდა გითხრათ, რომ შეფერხების გარეშე მიმდინარეობს უკვე ერთი ვაშლის მიღება. არანაირი შეფერხება არ არის. რაც შეეხება ფერმერებისთვის, ანაზღაურება ხდება ადგილზე, რაც ფერმერებისთვის ძალიან კარგი არის. მე მაგალითად მივიტანე 100 კილო ვაშლი და იქვე ვიღებ ანაზღაურებას, რის შემდეგაც საწარმოს ამ გადახდილი 22 თეთრიდან მიიღებს სუბსიდიას. პრობლემის გარეშე მიმდინარეობს ვაშლის ჩაბარება. არანაირი შეფერხება არ არის. მინდა აღვნიშნო, რომ მე ხვდები ფერმერებსაც და საკმაოდ დიდი არის კმაყოფილება ფერმერებში, იმიტომ რომ მათთვის მისაღები არის ის 22 თეთრი 1 კილოგრამში არასტანდარტული ვაშლი და რა თქმა უნდა საწარმოებიც ესე ვთქვათ კმაყოფილები არიან გამომდინარე იქიდან, რომ მათ უწევთ გადახდა მხოლოდ 12 თეთრის ამ არასტანდარტულ ვაშლში დანარჩენს ასუბსიდირებს სახელმწიფო, ანუ 10 თეთრს. საინტერესოა ალბათ, როგორ შეირჩა ის საწარმოები, რომლებიც 2020 წლის ვაშლის მოსავლის რეალიზაციის პროგრამაში არიან ჩართულები. კი ბატონო, ჩამოგითვალოთ. კი ბატონო, დიდი სიამოვნებით. ამ ეტაპისთვის, ესე იგი, ჩართული არის ბიოჯუსი, ჩართული არის ნატურალ 7, ჩართული არის გსკ კულა, ჩართული არის ჯეოკონცენტრატი, ჩართული არის ანტონი და კომპანია, ჩართული არის BioPG, ჩართული არის შიოპის სპოლარი. ეს არის ჩამონათვალი, რომელიც ფუნქციონირებს შიდა კარტში. აქ კახეთშიც არის საწარმოები, ნუ ეს ალბათ შიდა კარტისთვის არ იქნება ეხლა ინფორმატორული. აქედან გამომდინარე, შემიძლია გითხრათ, რომ ამ საწარმოებში შეუძლიათ ნებისმიერ ფერმერს მიიტანოს არასტანდარტული ვაშლი და ის გამოიტანოს. აი ეს საწარმოები, რომლებიც თქვენ ჩამოთვალეთ, რის მიხედვით შეირჩნენ და თუ არის კიდევ საწარმო შიდა კარტლის მასშტაბით, რომელიც ჯერ კიდევ არ არის ჩართული ამ პროგრამაში? შერჩევით სახელმწიფო მას შეარჩია. ეს არის საწარმოები, რომელიც ისტორიულად იმბარებდნენ ანუ სტანდარტული მცველების გადამამუშავებელი საწარმოები. ჩვენ სახელმწიფო მას შეურჩიეთ. აქ არის სახელმწიფოს მხრიდან მოთხოვნა, სამი ძირითადი მოთხოვნა: რომ უნდა იყოს სასწორი, რომ უნდა იყოს კამერები და რომ უნდა იყოს ესე ვთქვათ შიპს დარეგისტრირება. კომპანია ნებისმიერი წვერების გადამამუშავებელი. კომპანია შეუძლია მოვიდეს სახელმწიფოსთან, გაფორმდება კონტრაქტი, თუ ის აკმაყოფილებს თავების დაკავშირებას და მას შეუძლია მიიღოს მონაწილეობა. არანაირი, ესე ვთქვათ, შეზღუდვა არ არის, სხვა შეზღუდვა არ არის საწარმოებისთვის. თავი არის აკმაყოფილებს თავების დაკავშირებას იმ სტანდარტებს, რაც თავობა ითხოვს, რაც ჩამოთვალეს აი სასწორი კამერები და სხვა დარჩენილი. თქვენ დასაწყისში გვითხარით დაახლოებით რამდენი ტონა გადაამუშავეს უკვე ამ საწარმოებმა ვაშლი, თუმცა ტექნიკური ხარვის გამო კარგად ვერ გავიგე, თუ შეიძლება რომ გაგვიმეორო რამდენი ტონა ვაშლი დამუშავება მოხდა ამ საწარმოების მიერ? 13000 ტონა მეტი არის უკვე გადაამუშავებული. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი. თითქმის უკვე საპროგნოზო მოსავლის ნახევარს უახლოვდებით და ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ეს ნახევარი ყველანაირი შეფერხების გარეშე ჩატარდა. ვაშლის მიღება არანაირი შეფერხება ყოფილა, არც საწარმოების მხრიდან, არც შტაბის მხრიდან, ყველა ფერმერი კმაყოფილა და თქვენი ციფრი რომ ზუსტად ეს არის სახელმწიფოს გადაწყვეტილება, რომ მაქსიმალური რაოდენობის დევლათი მიიღოს ფერმერებმა ამ პროცესით. ანუ თანხა შეიტანონ, ესე ვთქვა, ლაშში მიიღონ ის თანხა, რაც მათ ესე ვთქვა შრომად ღირს. აი ბატონო ლაშა, თქვენ ამბობთ, რომ ყველა ფერმერი არის კმაყოფილი, შესაძლოა უმრავლესობა ასეა, თუმცა მაინც რჩებიან ასე ვთქვათ ადამიანები, რომლებიც აი ამ ფასით კმაყოფილები დიდად არ არიან. ხომ არ გაქვთ ინფორმაცია, კიდევ ხომ არ იგეგმება სუბსიდირების თანხის გაზრდა? და ამას იმიტომ გეკითხებით, რომ ოჯახები, როგორც წაგა გითხარით, არიან, რომლებიც ამბობენ, რომ ეს თანხები არის ცოტა და შესაძლებელი იყო უფრო ბევრიც ყოფილიყო. და ასევე მინდა გითხოთ, ხომ არ არის იმის საშიშროება და უშუალოდ რომ საწარმოებმა ეს თანხა შეამციროს?
პირველი საწარმოები ვერ შეამცირებენ ამ 24-ს, იმიტომ რომ სახელმწიფოს მოთხოვნა. თუ საწარმოს უნდა სუბსიდია, მან მინიმუმ 22 თეთრი უნდა გადაუხადოს საწარმო ფერმერს. საუბარი არის აი 12 თეთრზე, რომელიც რომელსაც იხდის ასე ვთქვათ საწარმო. მინიმუმ 22 თეთრი უნდა გადაუხადოს ფერმერს. ლის შემდეგაც ის მიიღებს სუბსიდია 21 თეთრი რომ გადაუხადოს ფერმერს ის სუბსიდიას ვერ მიიღებს. გამომდინარე აქედან საწარმოს ინტერესშიც არის რომ გადაეხადოს 22 თეთრიას პირველი საკითხი. მეორე საკითხი რაც შეეხება 22 თეთრს აბსოლუტურად მთლიანი უმრავლესობაში და კარგი მოსახლეობის თანხა დანიშნავს რომ არასტანდარტული ვაშლისთვის ეს არის საკმაოდ კარგი თანხა 22 თეთრი იმ ვაშლისთვის რომელიც დაღზე არიდება ანუ ნახარ ვაშლისზე. და სიმართლე გითხრათ მე თქვენ დაპირველდებით რომ არსებობენ უკმაყოფილო ადამიანები იმიტომ რომ მე თითქმის ყველა სოფელში შემოვიარე შეხვედრები მქონდა ათეულობით ფერმერთან ეს მასშტის წარმოებით არის დაკავებული და უნდა ცალსახად აღვნიშნო რომ ეს 22 თეთრი საკმაოდ ისარებია ჩვენი ფერმერებისათვის შინაკარში ვინც მასშტით არის და მასშტის ესე ვთქვათ წარმოებით არის დაკავებული გასაგებია. რამდენად ექნებათ ფერმერებს ვაშლის ჩაბარების შესაძლებლობა? როგორ? აი რამდენად ექნებათ ფერმერებს ვაშლის ჩაბარების საშუალება? ეკემბრამდე ექნებათ ვაშლის ჩაბარების შესაძლებლობა. მიმდინარეობს. მეტაფისტვის არის ეკემბრამდე თარიღი, მაგრამ თუ საჭიროება მოხდება რომ ეკემბრის შემდეგ გარდაცვლილს ამაზეც იმჟელებს თავადა და მიიღებს შესაძლებლობის გადაწყვეტას. მაქსიმალურად ვეცადოთ თავრობამ რომ ხელი შეუწყოთ ჩვენ ფერმერებს. გასაგებია, ძალიან დიდი მადლობა მინდა გადაგიხადოთ იმისთვის რომ იყავით დღევანდელი ჩვენი გადაცემის სტუმარი. მე ჩვენს მაყურებელს ვეტყვი რომ ჩვენ საუბრობთ ლაშა შალამბერიძესთან, ვაშლის რეალიზაციის საკოორდინაციო საბჭოს ხელმძღვანელთან ერთად, ვაშლის რეალიზაციასთან დაკავშირებით და საკმაოდ ბევრი საინტერესო დეტალი გავიგეთ. დღესათვის ულეს იყო შევხვდებით ერთმანეთს, ორ შაბათს მშვიდობიან უქმე დღებს გისურვებთ, გმადლობთ რომ გიყურებთ ნახვამდის.